მე შევეცდები ვილაპარაკო ქალების როლზე პირველ რესპუბლიკაში, მათ კულტურულ და საგანმანათლებლო ცხოვრებაში. ჩემი თეზისი, რითაც მე მინდა წარდგე თქვენს წინაშე, არის შემდეგი, რომ ქალები, რომლებიც ამ პერიოდის საქართველოს კულტურულ საგანმანათლებლო ცხოვრებაში მონაწილეობენ, არიან ქალები, რომლებსაც აქვთ მე-19 საუკუნიდან მოყოლებული საგანმანათლებლო და კულტურულ ცხოვრებაში მონაწილეობის გამოცდილება. ეს ერთი. და მეორე, რომ ეს ქალები ერთმანეთისაგან არასხვავებენ საგანმანათლებლო კულტურულ საქმიანობას და პოლიტიკურ საქმიანობას. პოლიტიკურის ამცნების ფართე გაგებით. რადგან მოგეხსენებათ, რომ საქართველო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში ყოფნის დროს განიცდიდა რუსეთის მხრიდან, რუსეთის იმპერიის მხრიდან ასიმილაციურ პოლიტიკას, რუსიფიკაციის პოლიტიკას და ამიტომ ქართველები, როგორც მამაკაცები, ასევე ქალები მიიჩნევდნენ, რომ განათლება და კულტურა იყო იარაღი აი ამ რუსიფიკაციისა და ასიმილაციის პოლიტიკის წინააღმდეგ. ამიტომ ისინი ნებისმიერ თავიანთ საქმიანობაში, ყოველ შემთხვევაში საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც აქტიურად იყო ჩაბმული აი ამ საგანმანათლებლო და კულტურულ საქმიანობაში, მიიჩნევდა, რომ ეს იყო სწორედ რუსეთის იმპერიის პოლიტიკასთან დაპირისპირება და ნებისმიერი ორგანიზაციის ჩამოყალიბება თუ კამპანია საგანმანათლებლო თუ პოლიტიკა საგანმანათლებლო მიმართული იყო სწორედ აი ამ ტალღის, რუსიფიკაციის ტალღის შესაჩერებლად და მასთან დასაპირისპირებლად. მე შევარჩიე ქალები, 4 ქალი, რომელთა შესახებაც მინდა მოგითხროთ, რომლებიც მონაწილეობდნენ საქართველოში ამ პერიოდის, დამოუკიდებლობის პერიოდის რამდენიმე ინსტიტუტის ფორმირებაში და საერთოდ ამ იდეის რეალიზაციაში საქართველოში. ეს არის თბილისის უნივერსიტეტი, ეს არის თბილისის კონსერვატორია და ეს არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა. აი ეს სამი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს ნაციონალურ იდენტობასთან და დაკავშირებულია ამ იდენტობასთან ბრძოლის პროცესთან. პირველი ამ გზაზე, ვინც მე მინდა გაგაცნოთ, ეს არის მარიამ ორბელიანი, რომელიც 1852 წელს არის დაბადებული და უკვე უნივერსიტეტის გახსნისთვის საკმაოდ, ესე ვთქვათ, ჭარმაგი ასაკის ქალი გახლავთ, მაგრამ ეს ქალი არის ამ უნივერსიტეტის დაფუძნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატორი, სხვათაშორის მას ძალიან იშვიათად და თითქმის არასოდეს არ მოიხსენიებენ, როდესაც ლაპარაკია უნივერსიტეტის დაფუძნებაზე, მაშინ როცა მას აქვს სერიოზული როლი ამ პროცესში ნათამაშები და ასევე თბილისის ქართული გიმნაზიის, რომლის შენობაშიც განთავსდა შემდეგ თბილისის უნივერსიტეტი, აი ამ ქართული გიმნაზიის ჩამოყალიბებაში. თვითონ ის 7 წლამდე საქართველოში იზრდებოდა, მაგრამ როცა 7 წლის გახდა უკვე მისი ოჯახის წევრები წავიდნენ ევროპაში და ისიც წავიდა. თვითონ ევროპული ისტორიაც აი ამ ქალისა ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე ამაზე არ გავჩერდები. გეტყვით უბრალოდ იმას, რომ ის აბსოლუტურად სრულყოფილად ფლობდა საქართველოში დაბრუნებული ქართულ, რუსულ, ფრანგულ და იტალიურ ენებს და ბუნებრივია, რომ საგანმანათლებლო პროცესში, რომელიც მაშინ მიმდინარეობდა საქართველოში, მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. ეხლა მე უბრალოდ ჩამოგითვლით იმ ორგანიზაციებს, რომლის
დამფუძნებელი იყო ის და რომლის საქმიანობაში მას მონაწილეობა აქვს მიღებული. ყველა ეს ორგანიზაცია არის ქართული უნივერსიტეტის და ქართული ნაციონალური იდენტობის ფორმირების მთავარი შემადგენელი ნაწილი. პირველი ეს არის ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, რომელიც 1869 წელს ჩამოყალიბდა და მარიამ ორბელიანი ამ პროცესში მონაწილეობდა კიდეც და იყო ამ ორგანიზაციის აქტიური წევრი და მთელი მისი პოლიტიკის წარმომადგენელი. ასევე მას ეკუთვნის ძალიან საინტერესო ინიციატივა მე-19 საუკუნის ბოლოს, ეს არის ღარიბ მოსწავლეთა შემწეობის საზოგადოება. მოგეხსენებათ, რომ გლეხური ოჯახიდან, არა თქვა თავადაზნაურული და მაღალი საზოგადოების წარმომადგენელი ოჯახების ბავშვებს, არამედ ღარიბი ოჯახის ბავშვებს არ ჰქონდათ განათლების მიღების საშუალება. ამიტომ მარიამ ორბელიანმა ჩათვალა, რომ ამ წრიდანაც ბავშვებს უნდა მიეღოთ განათლება და მან შექმნა სპეციალური ორგანიზაცია, შეკრიბა თანამოაზრეები და შექმნა ეს შემწეობის საზოგადოება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საშუალებებით. ეს იყო ლატარია გათამაშებები, ეს იყო კონცერტები, სათეატრო სპექტაკლები და წარმოდგენები, სადაც ის აგროვებდა ფულს და შემდეგ უკვე ეხმარებოდა აი ამ ღარიბი ოჯახის წარმომადგენელ ბავშვებს, რომ მათ მიეღოთ განათლება. ასევე მასწავლებელ ქალთა საზოგადოება, სადაც თავმოყრილი იყო იმ პერიოდში მოღვაწე ყველა მნიშვნელოვანი ქალი, ეკატერინე გაბაშვილი, ანასტასია თუმანიშვილი და სხვა ქალები, რომელთაც ჩათვალეს საჭირო შეექმნათ ასეთი გაერთიანება იმისათვის, რომ აეწიათ მასწავლებელი ქალების განათლების დონე და სპეციალური ჯგუფით დახმარებოდნენ მასწავლებელ ქალებს, როგორც სახელმძღვანელოების შექმნით, ასევე ფინანსურად, ასევე გარკვეული შენობების მოპოვების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ასევე მას ის ეხმარებოდა წიგნის გამომცემელთა გაერთიანებებსაც. სხვადასხვა ამხანაგობები არსებობდა იმ პერიოდის საქართველოში და მარიამ ორბელიანი იყო ძალიან მხურვალე გულშემატკივარი და დამხმარე ამ წიგნის გამომცემელთა საზოგადოებისა. საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოება, რომელიც უმნიშვნელოვანესი საზოგადოება იყო აი ამ ნაციონალური იდენტობის გამტკიცების საქმეში და მარიამ ორბელიანი ამ ორგანიზაციის ძალიან აქტიური წარმომადგენელი იყო და ქველმოქმედი, რომელიც ეხმარებოდა როგორც თავისი ოჯახის ნივთებით და წიგნებით ამ ორგანიზაციას, ასევე სხვა ქველმოქმედებით. განათლების გავრცელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჟურნალ-გაზეთების გამოცემა და განსაკუთრებით საყმაწვილო და მოზარდებისთვის ჟურნალ-გაზეთების გამოცემა და ორი ასეთი მნიშვნელოვანი ჟურნალი და გაზეთი გამოდიოდა, ეს იყო ჯეჯილი და ნაკადული საქართველოში და მარიამ ორბელიანი ჩართული იყო აი ამ ჟურნალ-გაზეთების გამოცემის საქმეში და ფინანსების მოძიებისათვის, იმისათვის რომ ისინი შეუფერხებლად გამოცემული. და 1903 წელს მან დაარსა საქართველოში პირველი ქალთა სკოლა, რომლის შესახებაც თითქმის ყველა იმ პერიოდში მოღვაწე ადამიანი თავის მემუარებში საუბრობს როგორც ქალების განათლების უმნიშვნელოვანეს კერაზე და სხვა შორის აქ აღზრდილი ქალები უკვე 10-იან წლებში და უნივერსიტეტის დაფუძნების
ბიზნესის პერიოდში არიან საკმაოდ გააქტიურებულები სოციალურად და საზოგადოებრივად და ისინიც დიდ როლს თამაშობენ იმისათვის, რომ საქართველოში შეიქმნას უმაღლესი განათლების ისეთი კერა, როგორიც იყო თბილისის უნივერსიტეტი. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის ასევე მარიამ ორბელიანის ბიოგრაფიაში, ეს არის 1905 წლის რევოლუცია, რომელიც მოგეხსენებათ, რომ 1917 რევოლუციასთანაც კავშირშია და კავშირში არის საერთოდ ემანსიპაციის პროცესთან. ამ პერიოდში, ამ რევოლუცია საქართველოში მოყვა რუსეთის იმპერიის მხრიდან სადამსჯელო ოპერაციები, განსაკუთრებით გურიაში, თუმცა იმერეთსაც შეეხო ეს მნიშვნელოვნად. გადაწვეს სოფლები, იყო ქალების მასობრივი შეურაცხყოფა და სწორედ მარიამ ორბელიანის და რამდენიმე ქალის ინიციატივით ქართველმა ქალებმა წერილი გაუგზავნეს ინგლისელ ქალებს. აქ იყო 100 მეტი ხელმოწერა ამ, ასე ვთქვათ, მიმართვა ამ ტექსტზე, რომლითაც ქალები მიმართავდნენ ინგლისელ ქალებს, და საქართველოში ამ პერიოდში მყოფი ანარქისტმა ვარლამ ჩერქეზიშვილმა ეს მიმართვა წაიღო ინგლისში და ინგლისელი ქალები შეეცადნენ, რომ ეს ტექსტი დაბეჭდილიყო იმ პერიოდის ინგლისურ პრესაში და გარდა ამისა უშუამდგომლეს ინგლისის საგარეო საქმეთა მინისტრთან, იმისაც, რომ ის ჩარეულიყო აი ამ რეპრესიული პროცესის შეჩერებაში, რაც საქართველოში მიმდინარეობდა. მართალია, ინგლისის საგარეო საქმეთა მინისტრმა თავი შეიკავა ასეთი ჩარევისაგან და უპასუხა ქალებს, რომ შეიძლება ამ ჩარევას პირიქით მნიშვნელოვნად გაეუარესებინა საქართველოში ვითარება და მათ შორის ქალების ვითარებაც, მაგრამ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი იმისა, რასაც დღეს ვეძახით, ასე ვთქვათ, საერთაშორისო international networkings, აი ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცდელობა იყო, თუმცა ამას ხელი შეუწყო იმანაც, რომ საქართველოს უკვე ჰქონდა ქართულ დასავლური დიალოგის გამოცდილება და საქართველოსთან დაკავშირებული იყვნენ ისეთი მნიშვნელოვანი მოღვაწეები, როგორიც ქალები, როგორიც იყო მარჯორი უორდროპი, მაგალითად ბერტა ზუტნერი, და ამიტომ ამან განაპირობა ის, რომ ასეთი ინიციატივა გაჩნდა ქართველ ქალებში და ეს არ იყო, ასე ვთქვათ, ძალიან მოულოდნელი ქართველი ქალების შემთხვევაში. და 1919 წელს მარიამ ორბელიანმა გამოიჩინა ინიციატივა და მან ქართული გიმნაზიის გამგე კომიტეტს მოკლედ წარუდგინა თავისი საინსტრუქციო წერილი, სადაც ის საუბრობდა იმაზე, რომ სამეურნეო განათლება ხელმისაწვდომი უნდა ყოფილიყო გოგონებისთვისაც. ნუ მანამდე ითვლებოდა, რომ სამეურნეო განათლება ძირითადად ვაჟებს უნდა მიეღოთ. და აქ ჩამოთვლილი ჰქონდა მას ისეთი დარგები და სხვათა შორის სწავლების მეთოდოლოგიაზე საუბრობდა, ისეთი დარგები, სადაც ქალების უნდა მიეღოთ განათლება და ასევე არგუმენტებიც, თუ რატო იყო აუცილებელი, რომ ქალებს მიეღოთ სამეურნეო განათლება. ეს იყო მეხილეობა, მებაღეობა, აბრეშუმის მოყვანა, მეფუტკრეობა და სოფლის მეურნეობის სხვა დარგები, რომლებიც მისი აზრით მნიშვნელოვნად დააწინაურებდა ამ დარგების განვითარებას საქართველოში. და მარიამ ორბელიანი აქედან გამომდინარე იყო ძალიან მონდომებული იმისათვის, რომ იგივე თბილისის უნივერსიტეტში ამ დარგის, ასე ვთქვათ, სწავლება, სამეურნეო ფაკულტეტის ფაკულტეტი განვითარებულიყო და გოგონების მიღებისთვის შეეწყოთ ხელი. ეს 1919 წლის ინიციატივაა, მაგრამ სამეურნეო ფაკულტეტი არსებობდა 1918 წელს უნივერსიტეტის დაარსებისთანავე. თუმცა
გოგონები ამ ფაკულტეტზე არ სწავლობდნენ, მაგრამ ცნობილია, რომ საქართველოს ეროვნული გმირი, რომელიც ბოლშევიკების საქართველოსში შემოსვლა შეეწირა, მარო მაყაშვილი თავიდან, მარო მაყაშვილს უნდოდა რომ სამეურნეო ფაკულტეტზე შეეტანა თავისი საბუთები, მაგრამ უცნობია რატო ვერ მოხდა ამ ფაკულტეტზე და შემდეგ ჩააბარა უკვე სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტზე, მაგრამ ეს პრეცედენტი აჩვენებს, რომ ასეთი ინიციატივები და მე ვიცი სხვა ქალების ბიოგრაფიიდან, რომ ასეთი ინიციატივები სხვა ქალებსაც ჰქონდათ ასეთი სურვილი, რომ მიეღოთ მსგავსი განათლება. შემდეგი ქალი, ეს უკვე უშუალოდ თბილისის უნივერსიტეტთან დაკავშირებული ქალია, ეს არის ელისაბედ ბაგრატიონი, რომელიც იყო თბილისის უნივერსიტეტის პირველი პროფესორი ქალი, ფრანგული ენისა და ლიტერატურის ლექტორი. და საინტერესო არის ის გარემოებაც, რომ მარიამ, უკაცრავად ელისაბედ ბაგრატიონი, ამ პერიოდში 1919-1921 წლებში გამოსცემს ასევე ძალიან საინტერესო გაზეთებს, ორ ფრანგულ ენოვან გაზეთს და ერთ ინგლისურ ენოვან გაზეთს, რომელიც ძალიან ფართოდ აშუქებს პირველი რესპუბლიკაში მიმდინარე და ზოგადად კავკასიაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და ასევე ადგილს უთმობს საგანმანათლებლო და კულტურულ თემაზე დაწერილ სტატიებსაც. ასევე მნიშვნელოვნად არის გაშუქებული პროცესები, რომლებიც მიმდინარეობს ევროპაში. ასე რომ ეს გაზეთები რაღაცაირი მოდელი არის იმისა, თუ როგორ უნდა გამხდარიყო საქართველო ცივილიზებული სამყაროს ნაწილი და როგორი სიტუაცია უნდა ყოფილიყო საქართველოში სწორედ საგანმანათლებლო, კულტურული და პოლიტიკური ცხოვრების თვალსაზრისით. ელისაბედ ბაგრატიონის ბიოგრაფიიდან საინტერესო არის ის, რომ სანამ ის თბილისის უნივერსიტეტის პროფესორი გახდებოდა, ის სწავლობდა საფრანგეთში, მისი ოჯახი, მშობლები და საფრანგეთში იყვნენ და მხოლოდ 19 საუკუნის ბოლოს დაბრუნდნენ საქართველოში და მან დაამთავრა სორბონის უნივერსიტეტი, სორბონას უნივერსიტეტი ალბათ ასე უფრო სწორია, და საუკუნის ბოლოს დაბრუნდა საქართველოში. და ამ ის პერიოდი, როდესაც ის ევროპაშია, ევროპაში მიმდინარეობს ძალიან საინტერესო დისკუსიები სწორედ აი ამ ნაციონალურ იდენტობასთან, დამოუკიდებლობასთან, ერების განთავისუფლებასთან დაკავშირებით და ეს ცოდნა და გამოცდილება მას ჩამოაქვს საქართველოში. და მარიამ ორბელიანის გარდა ასევე მინდა ვთქვა, რომ თბილისის უნივერსიტეტის პროფესორთაგან მეორე ქალი, ეს არის ვანდა ჰოპე ღამბაშიძე, რომელიც ინგლისური ენისა და ლიტერატურის ლექტორია და ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფიგურა არის იმ პერიოდის საგანმანათლებლო პროცესში მონაწილეობისა. მარიამ ბაგრატიონზე მინდა გითხრათ ასევე ის, რომ ის არის ვეფხისტყაოსნის ფრანგულად თარგმნელი და ასევე მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ანელი მის ინგლისურ პროზაულ თარგმანში, რომელიც განახორციელა მარჯორი უორდროპ. ის ასევე თარგმნელია ძალიან მნიშვნელოვანი ქართული ტექსტების, ხალხური სიმღერებისა და ხალხური ზღაპრების ფრანგულად, მაგრამ სამწუხაროდ ეს, ესე იგი, ეს ვიცი მე მისი თანამოაზრეების მემუარებიდან, თვითონ მისი წერილებიდან, რაზეც მე ხელი მიუწვდებოდა კვლევის პროცესში, და ვეძებდი ასევე ამ მის მიერ თარგმნილ ზღაპრებსა და სიმღერებს, რომლებიც სამწუხაროდ დაკარგულია. და აი ამ გაზეთებში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ აი ამ გაზეთებში ერთ-ერთში, რომელსაც ქვია საქართველოს რესპუბლიკა, ფრანგულ ენოვან გაზეთში, ის აქვეყნებს ძალიან საინტერესო ერთ-ერთ სტატიას, სადაც ჩანს მისი შეხედულება ამ პროცესთან დაკავშირებით. ეს არის დენიკინის, ანუ თეთრგვარდიელთა ბრძოლა,
ასე ვთქვათ, პოსტრევოლუციურ პერიოდში და ეს მომენტი მე არ ვიცოდი საქართველოს ისტორიიდან, როდესაც ასე ვთქვათ, საგარეო რუსეთის საგარეო საქმეთა სახალხო კომისარი ჩიჩერინი უგზავნის პირველი რესპუბლიკის წარმომადგენლებს და საქართველოს საგარეო მინისტრს გეგეჭკორს წერილს და თხოვნას, შეიძლება ითქვას მოთხოვნასაც, რომ ქართველები ჩაერთონ დენიკინის წინააღმდეგ ბრძოლაში. და აქ ჩანს თვითონ ასე ვთქვათ, საქართველოს დაფუძნებელი მამების პოზიციაც და პირადად გეგეჭკორის პოზიციაც, რომ საქართველო არ ერთვება ამ დაპირისპირებაში, და ჩანს თვითონ ელისაბედ ორბელი, ელისაბედ ბაგრატიონის პოზიციაც, ის ეთანხმება ამ პოზიციას, რომ ქართველებმა არ უნდა მიიღონ დენიკინის წინააღმდეგ ბრძოლაში მონაწილეობა. ასევე საინტერესო არის, მე დარწმუნებული ვარ, რომ პირველი პანელის პერიოდში იყო ამაზე საუბარი, რომ 1920 წელს საქართველოში ჩამოვიდნენ ევროპელი სოციალისტები, როგორც ჩანს მარიამ ბაგრატიონი მათ შეხვდა და მონაწილეობდა ამ შეხვედრებში და აქვს ძალიან შთამაგონებელი წერილი საქართველოში ევროპელი სოციალისტების ჩამოსვლასთან დაკავშირებით და მიესალმება, ასე ვთქვათ, ქართული რესპუბლიკის აი ამ ინტერნაციონალიზაციას, მოკლედ აი ამ იდეების, რომელიც აქვთ პირველი რესპუბლიკის წარმომადგენლებს. მისი ბიოგრაფია ბოლშევიკების შემოსვლის შემდეგაც ძალიან საინტერესო არის. მისი ერთი ვაჟი საერთოდ ისე გაქრა, რომ სრულიად წარმოუდგენელია მისი ბიოგრაფიის რეკონსტრუქცია. რაც ეხება მეორე ვაჟს, ირაკლის, ის ევროპაშია, შემდეგ უკვე ამერიკაში, ძალიან სერიოზული პიანისტია ის და ამერიკაში გარდაიცვალა. ელისაბედ ბაგრატიონი მონაწილეობს ასევე კონსერვატორიის დაფუძნებაშიც. საქართველოში ამ პერიოდში ჩამოყალიბდა და დაფუძნდა, თუმცა ძალიან ძნელი იყო ეს პროცესიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ელისაბედ ორბელიანი მონაწილეობდა ამ პროცესში და იყო ძალიან ხურვალე მხარდამჭერი აი ამ კონსერვატორიისა. მესამე ადამიანი უკვე არის სასულიერო წოდებიდან, ეს არის ნინო ვაჩნაძე, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო ბიოგრაფია რესპუბლიკის დაფუძნებამდე, მაგრამ ის ხელს აწერს და მონაწილეობდა საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის პროცესში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო იმ თვალსაზრისითაც, რომ ბოდვის მონასტერში, დედათა მონასტერში, სადაც ის რესპუბლიკამდე საქმიანობდა, რომლის მართველი, ასე ვთქვათ, იყო მანამდე რუსი ეროვნების და იქ ათასნაირ ინტრიგებს ატრიალებდა და, ასე ვთქვათ, დაძაბულობას აღვივებდა, სწორედ ის შეცვალა ნინო ვაჩნაძემ ამ ბოდბის მონასტერში. და საინტერესო არის ის გარემოება, რომ ნინო ვაჩნაძე უკვე რეპრესიების შემდეგაც, ასე ვთქვათ, ჩართული იყო ისეთ პროცესებში, მაგალითად, როგორიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი სასულიერო პირების დაჭერა და მცდელობა, რომ ისინი გაენთავისუფლებინათ. განსაკუთრებით პატრიარქი ამბროსი ხელაიას, ასე ვთქვათ, დაპატიმრების შემდეგ 1923 წელს, და მთელი ქართული საზოგადოება მონაწილეობდა მის განთავისუფლებაში და განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის სწორედ ნინო ვაჩნაძეს. და შემდეგი ქალი, რომელზეც მე დიდხანს არ შევჩერდები, იმიტომ რომ მისი ცხოვრების ყველა მომენტი არის უკიდურესად საინტერესო, ეს არის მარიამ დადიანი. მარიამ დადიანი პირველი
რესპუბლიკის შექმნამდე იყო ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წარმომადგენელი და მისი ერთ-ერთი ფილიალის თავმჯდომარე საქართველოსთვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს რეგიონში, ეს იყო აფხაზეთი, სადაც რუსები რუსიფიკატორულ პოლიტიკას ატარებდნენ და ატარებდნენ და უფრო მეტ რესურსს დებდნენ სწორედ ამ რეგიონში, აფხაზეთში, და აქ ქართული კერის არსებობა იყო მნიშვნელოვანი და ქართული სკოლების არსებობა. ამ, ასე ვთქვათ, საქმეში ძალიან დიდი წვლილი აქვს მარიამ დადიანს შეტანილი, მაგრამ ჩვენთვის და პირველი რესპუბლიკის პერიოდისთვის საინტერესო არის და 1917 წლის რევოლუციის შემდგომი პერიოდისთვის ძალიან საინტერესო არის მისი ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც მან გამოაჩინა 1917 წელს. 1917 წელს, როდესაც საქართველოს აღდგა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, მან ერთ-ერთ სხდომაზე, აი ამ ეკლესიის ერთ-ერთ სხდომაზე წამოაყენა წინადადება საქართველოს ისტორიიდან გამომდინარე. იქედან გამომდინარე, რომ საქართველოში ქრისტიანობის შემომტანი იყო ქალი, წმინდა ნინო. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ყავდნენ მისიონერი ქალები და ყავდნენ ქალები, რომლებიც შეეწირნენ ქართულ სარწმუნოებას, მართლმადიდებლურ სარწმუნოებას. მარიამ დადიანმა მოითხოვა, რომ ქალებს ჰქონდეთ საშუალება, რომ იქადაგონ. ესე იგი, არა თქვათ გახდნენ სასულიერო პირები, თქვათ მღვდლები, და ის თავის წერილში ამას ის არ მოითხოვს და გაიკეთონ, ასე ვთქვათ, იგივე პატრიარქები გახდნენ, არამედ ის მოითხოვს, რომ მისიონერული, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის საშუალება ქართულმა ეკლესიამ მისცეს ქალებს. სხვა შორის, ამ ინიციატივაში მას ძალიან მხარი დაუჭირეს სამოქალაქო აქტივისტებმა და პოლიტიკურად აქტიურმა ქალებმა, იმ პერიოდში მომუშავე ქალებმა, თუმცა ბედი ეწია შემდეგ უკვე ამ ინიციატივას. სამწუხაროდ ამის შესახებ ძალიან ცოტა ცნობა არის, რადგან უკვე საბჭოთა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების დამყარების შემდეგ ეს ინიციატივები, რომლებიც იყო პირველი რესპუბლიკის პერიოდში, რა თქმა უნდა, ვეღარავინ გაიხსენებდა, რადგან ეს გახსენება ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობას და დიდ შიშს იწევდა იმ პერიოდის ქართველებში, რადგან პირველ რესპუბლიკასთან დაკავშირებული ადამიანები სერიოზულად იდევნებოდნენ და ბუნებრივია, რომ ის ინიციატივაც, რომელიც ჰქონდათ პირველ რესპუბლიკის პერიოდში მომუშავე ადამიანებს და მათ შორის ქალებს, იყო მათთვის მიუღებელი და ძალიან სახიფათო იყო ამ ინიციატივების გახსენება.